დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ მირზაანში ახალი ბიბლიოთეკა გაიხსნა და მას ნიკო ფიროსმანის სახელი მიენიჭა. ბიბლიოთეკა წლების განმავლობაში სხვადასხვა ადგილას იყო განთავსებული, თუმცა ბოლო 11 წელია შენობის არარსებობის გამო წიგნადი ფონდი ბიბლიოთეკარის სახლში ინახებოდა. ფონდში 9000-ზე მეტი წიგნია. ვით 11 წელია სოფელ მირზაანში ბიბლიოთეკა აღარ მოქმედებდა, თუმცა ბიბლიოთეკარის დამსახურებით წიგნადი ფონდი შენარჩუნდა და მოქალაქეებს ემსახურებოდით, მაგრამ როგორც ასეთი სივრცე ოფიციალური ამ დრომდე არ არსებობდა და ახლახანს მოხერხდა მუნიციპალიტეტის თანადგომით, რომ გამოყოფილიყო სივრცე საკმაოდ კეთილმოწყობილი. ბედნიერი ვარ, რომ ჩვენ ამით ერთ აგურს დავდებთ, საიმისოთ, რომ აქ ცხოვრება გამოცოცხლეს და ხდეს და მეტი სერვისი იყოს ხელმისაწვდომი ადგილობრივი მოსახლეობისთვის. ჩემს საკუთარ ოჯახში ინახებოდა წიგნად მირზაანის ბიბლიოთეკის წიგნადი ფონდი, იმის გამო რომ არ ჰქონდა შენობა, მაგრამ დასაწყობებული მქონდა, მაგრამ მკითხველს მაინც ვემსახურებოდით. არ შეგვიწყვეტია მუშ